ზუსტად იმ დროს მივედით, როდესაც ფულის დარიგება ხდებოდა. არც მეტი, არც ნაკლები თავს დაგვესხნენ, სცადეს ჩემი ტელეფონის გატაცება, მივმართეთ პოლიციას, რა ვიცი, ჯერჯერობით რამდენი დღე გავიდა არჩევნების შემდეგ, არავინ ამით არ დაინტერესებულა. ასეთი ფაქტი იყო რამდენჯერმე განმეორდა ფაქტი, როდესაც შეკრებილები იყვნენ და სხვადასხვა სიებს გადიოდნენ, მაგრამ როდესაც ახლა ფულის დარიგება მიმდინარეობს და იქ რაღაცა საარჩევნო 41 შემოხაზული მაისურებს და კეპებს გადასცემს და ამას უშუალოდ ესწრება კომისიის თავმჯდომარე და ასეთ კომისიის თავმჯდომარეს შემდეგ არც მეტი საყვედურსაც კი არ უცხადებდა, მან ახსნა ასეთი განმარტება გააკეთა, რომ რაღაც დამრჩაო იქო, ქოლგა დამრჩაო და ქოლგას მივაკითხეო და ამ დროს შემოვიდაო მჟავანაძე, თორე იქ მე რა მინდოდაო, ხო, ასეთი რაღაცა და ამას დაეყრდნო ასე ვთქვათ კომისია და რა ვიცი საყვედურითაც კი არ შემოფარგულა. იყო მაგალითად დვაბზუს საარჩევნო უბანზე უკვე არჩევნების დღეზე ვსაუბრობ, იყო ასეთი შემთხვევა, როდესაც არც.